მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ თქვენი დაჟინებული თხოვნის შემდეგ გადავწყვიტეთ გადავიღო მივიწყებული Call of Duty Warzone და დღეს თქვენთან ერთად ვართ მე და ძმასვენაცვალე ხალხი, ლაშა და ტატო. გაუმარჯოს. მოგესალმებით. მოკლედ. ნახოთ მეგობრებო, დღეს შემოგთავაზებთ როგორც გითხარით Warzone-ს. ნახოთ რა ვიცი, მინიმუმ ალბათ კილები უნდა დაიდოს, ეხა ტოპს ვერ შეგპირდებით მართალი. ნუ ტოპატში შეგვიძლია შეს. ხო, ტოპატში შევიწყებით რომ ეს მინიმუმია. მინიმალნა. მინიმუმი. ნახოთ რა. ნუ ეხა ბიჭები ხოძზე არიან. თავარი ეგ აი ეგ უნდა მეთქო, ხოძზე ხო ვართ ყველა. რა თქმა უნდა, ხოდის უჩვენთან არის ბებსო. აძინძავს ეხი ვსე ზამინა. ზამინა, აზარი არა. მოკლედ შეუდგეთ მეგობრებო და ნახოთ რა გამოვა რა. ნახოთ. წავედით. წავედ დავეშვით. Давай. Сад гинда, кто? Мауц, сей. Замо хилши, а, мауц, сад. Хили. Занц хелия, хили. Вие замо кай, яцари ега, замо. Там, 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 там. Хили. Хо. Королевская битва. Мина хили, хили, хили. Тато ходзия там, да? Гавитат, ра. Нахот. Тавари ეხა პოსტა მულტი შეგვდეს ნორმალური. Тавари ეხა. და სამი კაცი არ დაждდეს. კი, მოყვებიან. მოყვებიან, მოსამიერა. ой-ой-ой-ой. შეხედე, ვინჩესტერი, ბიჭო, ვინ? Тестер, кай, рогинна мен. Дай, ра, ари, бичо. Да, давай. Гвердзе марцхниви арот. Ваша создастре, бичо, рами сагебаши, чеги. Арафели ара мигио, Винчестери макс, ма. Рони амахиеч. Здесь ручной пулемёт. Оп, кадр твой игре. Штурмовая винтовка. Пошёл ты, пацан. Окей, тарапель я беру. Зачем будет, не надо? А ну. Халхи? О, ты там халхи. Ты там халхи, а ведь. Трош ара вирот. Нашёл ручной пулемёт. Джерар, тебе говорю тут. Зоня. Здесь дробовик. Ой-ой-ой-ой-ой-ой. Кроза, кроза, кроза. Ох, раскиния, бичо, разгавсис, ра. Кроза арари, цоди, омар бронир гак. Ара макс, ма бронир, шена махи, раски бронеби махи. Ме ра гахи, змао. Идо, ми ве диви китхи, винь мес я, арао. Да, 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 там. Там дрошец. Дрошец за анцу дадгет сетепс, иссе. Ай, халки. Сад, сад, сад. Видим противника. Союзник начал кластерную бомбардировку. Зарья. Гаура, шел он. Мели. Ого, базарья. Ты сейчас заехал? Угу. Кадахнул просто. Опа. Оп, оп, на месту. Внимание, союзник выполняет авиаудар. Угу, зарегали. Да тут сада хар, зма. Мне сейфи вон, ради чекал. Тато. О. Сада рия. Кришат. Лош, сайда мог лишь, зма. Кришат. Нет, я не тави дави бомбы. Рано еще тебя хоронить, пана. Ай, как? Видим цель. Давай, где? Сагу. Сагу. Где сад там? Сламу, калак, ма. А. Шесани, шесани. Шесани. Ой. Срой, и чё? Сайда. Люда, вы нахрен. Бупида пилим харис хорико, сахурал за вими. А мы сахурал за вими, чем ты монишь на вези. А я хорик уже, я хор да ушес. Там, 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 мама.
შეიძლება აქ არიან იმენა უკვე. შეიძლება. ცოტა რა დარი. რა დარი, ხო, ცოტა. დატოვ ხილოთან. წადი, წადი ომარ, შენ აქ წადი. გიცავტო. რონები არ გაქვს? კი. მოვიწყე ჩოჩასთან, მე გადავე. ო, რონები გაიარე. დაყრი. და და აუდი ტატოსთან დაიქ დავყარო. აზარია. მე ვაფშე არ მომწონ. იარაღები არ ჩამოყარო? კი. მე в безопасной зоне. სად? შეგვიძლია უკან. გამოუკან. ჯობია, ჯობია უკან ბაზარია რა. თორგა დამწყვე ხლა ვიღაცა. აი აქ არის. მენიაი პოზიცია. სად? შორს. ბიჭო, ბიჭო, აქ უკვე დაყრილია ფე იარაღები. отправлена посылка с комплектом. А. Опа, сасик номер. Сальфи იყიდე, сальфи. Пичо. გაიჭედა. А, агар клаус ესა. ხატა. Сальфи იყიდე, сальфи, сальфи. სად არის მაგ ფული? ტატოს ჯერია ხა სელფის ყიდის. მაგ, დაშა. ა, მეცმა. ოკეი, რა ვიყიდო? ტყუების ყუთი თუ უოვი? იუევი იყიდე. ოპა, ახლოს არიან ზმა დაბომბის. აი აქიდან სათხოვს. გაუშვი იუევი? არა, ეხლა უშვი. Над нами наш БПЛА начинает разведку. Крамтей не ария, бычо. ეს არის აქ მარტო ზმა. ა, მარცხენა? რა გინდა მევიდეთ? დამხო. დავა. შეიძლება იმას აკნა გაუვიდა. რა გაუვიდა? იოი გავი. ხარი და მეორე არა. სმარტო არ არის, მო თელი ტიმები არიან. თელი ტიმი. ამნი არიან, მაგრამ საცალკე არიან, პრობლემა ეგ არის. მაგათვის. ხო. ბაზარი არა, ეს ა ბიჭო ამ თოლის ძუ. კაცი მე ბიჭო. ზუმა არა. აგი. სად სად? აი კარ მოვიდა. ვიდიგაიჩა. მაქსახში კარ მოვიდა ერთი. სახურავზეა ვა ხა უყურე ძმა. და დუქში ვრე. მე ვერ ვხედავ. არც რადარზე არ ჩანს. ამოგეხვეწები. ფუში. ოპა, ნახე აქ რა მანქანებია მიგანებული. ასლაპა. Здесь транспорт. არა, არა მოდი სახურავზე, ბიჭო. ხოთა. ა კაცი გააცოს ის. Здесь торговец. სხვებს ვერ ხედავ უბრალოდ. ა მოეთრიე ბიჭო. ტატო ურაშავს. Над нами вражеский БПЛА. Правильно. Тат, ბიჭო, როგორ უცებ გაიქცევიან ხოლმე? სად არიან? იქით გადავიდნენ უცბად ის მო. Чего здесь рапот? Аге. Крышаз. Выдвигаемся. Угу. Так шорие чан. Цао. Эй, даварда. Цао. Меури акенებს და დაბლა ისრუდენ აქეთე. მე წამოვიდე. Позовите. Селфи. Тут лишний медкомплект. Селфи кайло, мара. Опа. Скида зайца. Отбой по последнему. გოსტი? ო, რა თქმა უნდა. Газ приближается. Отмечаю безопасную зону. Мандарин კი ლეუმა. კი ძმა. აგე მეორე. Видим цель. ორი ყუთი აქ დია ძმა აქ. Вижу посылку. Эйса. Так, დიდი ხანი უჩერდები ძმა, დაიკიდე წავედი. აკეთე დაცვა. ჯოეთ ეხავსა დააგდების წამოვაყენებს დააგდების წამო. მაგდოს დაბომბო უნდა გქონდეს. ო რა და ეგა. მაგრამ არა გქეკდი ეგ ეხავს.
ლაშა აიღე შენ. არა, არა. ორი ყუთია. ხო, და მალე უცხოთ. Над нами вражеский ППЛА. Что цови да иерагები? აგერ არიან, აგე? ახლოს, აა, всё. Ясно. გორხედავთო. აი ეს გადმოხდა. ერთი დაბლა გადმოხდა აქეთ ომად. აა, ერთი აქეთ და ერთი კრიშაზეა. ეს კრიშა დაბომბეს დაბლიდან. აჰა. და კაცი გააცოცხლა იქ მაღაზიასთან. ოპა, აქ შევიდა, აქ შევიდა. სახში, სახშია. Нори нишне боище. А я кари. Границы безопасной зоны смещаются. Опа, типи. Вижу противника. Мехадал. Базарьер არის, где я? Я люгровац гадал. А я. Мой парайс. Он эзе? Вот. Каргио, мара. Союзник начал над нами враг. Цитерли зма, цитерли. Шевида ик. Меоре, меоре. Мегар, мукда. ჩემი დაბომბა გამოიმაზა? კი. მოასწრო მაგრამ დაფინიშება. აკეთ. ორი კაცი ძმა. ვიჟუ პროტივნიკა. ვიჟუ გურავაცილე პირველი ბიჭო მე გადავე ბიტო. მეორე ცავაცილე ის. ცუდი. არა უშვებს. აი, ხალხი, ხალხი, ხალხი. აქ მაღაზი ისევე. აი ამ კორპუსს უკან გაიერებინა. აჰა. დათო, სახურავზე კიდე არიანი ორი კაცი ასე. ხო და ის კაცსაც ოცხლებდათ. აჰა. უკან იყურება ვინმე? კი. აა, ფული. გაძურა ლურჯად. ძალიან. გადახდა. ფული აიღეთ. რადგანი ვრაჟი ფაბლა. თხილად გავიჩი. აი დარბის კიდე რამათი დ ჩახტა над нами вражеский ППЛА. Опа, ისე ვიქ ტატო სადაც დავაგდეთ. Вижу движение. გაძრა ყველაფერი მაგლა. ქვითაც არიან. კი მეორესაც. Сталин. Крыша за урниарян. Ага. Ориус лучше так газробит. Газри. Омар броны. Что ещё? Иди хани хор учердеби так бичебо. Как фикрут? Да, в зонаში ვარ, ჯერედა. Ара, зонаში ვარ, мара. Გადმოხდა ერთი, დაუშვეს. Ам хмаурзе ვიმე არ დაგვადგენს თქო რა. ბიჭო, ანუ მოვა თქვი. აკუთი გაქრაე. ვაზი. ისრა. ე, ამას უყურე. ვიჟუ პროტივნიკა. დავარდა ძმა. უუ. ჯიჯი. ოდა უბო მარაშები ძმა, მამურთეჩი. კომშვიდობა. იგა. აუ რა кай მოხდა ჩემი კარ. ატრაკე. ნე. აი ზარ მევასწრებს ვიშკა რა. როკნოთ. Газа повышается. Не гадал бы. А я эти хор давикаут. Укан. А? Просто имагле гвкнеба. Цамо, цавидет. Раз итқи. Ро, шатген, аба игра ра аргилия. А эс корпусები რო დავიკავოთ, აი აქ მაგალითად, ეხო. Тхиро, тхиро просто.
Ростები ხარებ, ხო? კი. და დაბომბებიც იყიდეთ. გაზარიერა. Oh my goodness. აუ ეს ეს მინდა რა. გაზის მასკა. დევიტრი. ორი ცალი ბრონი მაქვს, ბრონები გააქვთ? 4 ცალი. აა, ფული. 5 ცალი. ამ ქვიყიდი, აჰა, ესა. წაი, წათავდიო, დაკავდიო, ბაზარი არა. მე აკავალ. Я направляю. ნახე. Здесь броня. Хм. Я Осторожно, газ приближается. Чувак, я вел хрен, блядь. Ну, машина убицует, если вы, кай. Ара, ик, ара. Ак, хора, уйдет. Выдвигаемся. Опа, и пизма. Вижу противника. Ну, кто? Азарь, я рали, гаикца. Это шорики, омара. Шейдзлеба, да. А че, убедит? Давай. Магали я просто, да, макпанч. Зарьера, зовите. Чупта, давай. Шуй, да там шуй, да там шуй. Ара, кай хелия, знаешь. Чуйни. Но. Даже ехару мум клан. Ара, ара, камит деба. Аскаски мум клан, пичу. Ара, ара, мум клан. Я то на мук. Нравится, я то на мук. Винтко. Ай, искать ума. Видим противника. Видим противника. Видим противника. Ира, то, рогу. Хада. Бешва. То. Ты шо? Рад. Давай. Бомба умара. Так, где? О! Цель отмечена! Бейте! Я загружу 2-0, вас понял. Начинаю обстрел кассетными... Манка нога чердаги. Садай бомба, мегадавеби. Чехе ты садай бомба. И сахли моныш. Короче. Ничего. Саша, могла мохвиди, ара? А, кокеби я вцвицава. Я мас хо ერთი ამოსასვლელი აქვს, მეტყობა. Ორი, ჩვენ ხარი საცავ. Сад гауши та бомба, то. Аргия. Тყვები гауч снайпера са ყუთი вообще. Снайпер тყვები мак. Ай, момер. Опа, манкана. Отдвигай, отставить последнее. Техника противника. Вижу противника. Хило, тато. Внимание, союзник выполняет. Внимание, газ. Найдено новое. Вижу противника. Арму, кто то варцит? Арму, куда пичу? Да, да, дай нокилим хаус, мара. Отмечаю ящик снабжения. Захватите его. Опа, гадмо, гадмо вор, да, бичо. Эй, хау, эй, там агисиани мокалес. Что? Обнаружена новая цель. Омар. О. Манкана, чем за манкана? Лаша, рашу, бицма. Бичо. Ак снайпер. Азари яра, да мастер. Тукеби, тукеби, тукеби. Лаша, рава хаш. Такай, эти мукан. Чао. Мукан трайлеры. Здесь транспорт. Как мови, да. Ага. Чао хаш. Катура броник. Сахуравый, сахуравый.
Я молодой его. Аптекши. Аптекши. Аптекши я не знаю. Зарьяр. Ау, броней. Не кори. Агат в магазин я загадослал, вот. Ну, теперь бюро я дал чайник, тут сходи, вот того. И... Цуаны замети серьезно, Леон. Цуаны мой лишь. Угу. Опа. Техника противника! Зедус. Союзник выполняет авиаудар. Зулс гавот, ерть. Сакайпут. Уше санишна. Кацюкан, кацюкан. Снайпер ему рим. Ап, имидан. Кацус, кацус. Ой, гений, гад, мы дыня хотим. А, ну харчо, харчо. Газа повышается. Следуйте в новую безопасную зону. Гад, мы дыня хотим. Посылка с комплектом уже в пути. Да, хочу ты похуй, гай. Ага. О, вак, рам дыня чамокара. Хада, у вас сухой, печу. Шидат, шидат. Манкана иконец. Машина против. Ай, кари магатир лук, блядь. Там движение. Так, ну ты я. Машина против. А вак мы увидим того духа. Бежат сам до Акара и киде. Вражеский БПЛА. Снижается газ. Кто-то здесь уже все прочесал. Возможно, ты здесь не одни. Да тут садись, Рузин. Айк, пиво. Опа, позори. Орари. А ты тими. Ай. А? Ака, улица еще не вообще видно. Опа! Сайда. Их так крещи, да? А я как? Меняем позицию. Эй, сразу, а что, моды есть? Отставить. Кацу спускать. Агера кацу. Контакт! Мы вас поняли. Опа! Кадзу, ола перед, маски шейдзе был газу рис, да. Мог куда? А я фарит. Видим противника! Игорь. Дай бите. Зона мокла. Зона мокла. Зона мокла. Мокла зона. Минда. Окцет. О, минда. Кто там яви? Лаш. Цутара. Аге, типи, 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 типи. Хоби си кидзма. Зона шива, че за суэли. Казарьяра. Меняем позицию. Ууу, чуди позиции без теме бигу, как чуй. Давай. Сайт. Зона си кидзма. Мат халхиера, ри? Цена гадахта ерти, да, руч. Опа, типи! Иди, мандари? Арвици, гарбо дадз, ман, арвици. Я гарда винахи, мои пара. Ты дават или, это рогор гауши. Оди, такари, твоя без хути да иси. Мы мукали, крипи. Здесь тактическое снаряжение. Что сопи, ты бомба? Твоя без хути я увидел, Лаша. Ай, кайо. Броне бьера, мак, просто. Ты дават или.
ბიჭო, ეს შენობა არის? დამთავდი ვარ. ოხ, ტატოს ვენაცვალე. ტატო, გადახტით? კი. ჰო, ჰო, ჰო. ზონაში არ ვართ მანძმა. აროჩ. როი. მოდი, მოდი ძმა. გას приближается. Отмечаю безопасную зону. აქ შეიძლება ხალხი იყოს. ხო და მაგიტო გითხარ. ლაშა, პირველზე დადექი იმასთან, რა ქვია. კარებთან? ავიდა. სუფთა აკრისა. საყურავზე ხარ ბიჭო? კი. აი, იქიდან არ მინდოდა ასვლა, მაგრამ. მეც ბევრი არჩევანი არ მქონდა. აა, ტროსით ახვედი? მმ. ეს ზონაშია ეს ადგილი, რომ იცოდე. მე შეიძლება არ ხუმრობს მე სვენაცო. осторожно, газ приближается. ამასაც უყურებ, ტო. კარებს ვინ უყურებს? მე უყურებ, მაგრამ მოს. ბაზარი არა. მე უყურებ. ზონა, ზონა დაიძრა, ბიჭო. აუ, ტატოს დაუშვა. ჩეთერი, აი აქ არის, აი. მე ჯამ თუ და. ე ახლა თუ რეგრი გაგარწყავს. დაუქნათ ძმა. ამოიჭრა. ამოიჭრა. ბრასაю гранату. Вижу движение. Тато номер მოიჭრიდა. ეგ არაფერი. თავარი არ დამოვიდეს. კონცენტრაცია გაზა повышается. Туда можете ехать сразу. Новую безопасную зону. Позарияра, зма. 33. Тату садесрис, мы მithkhet da ubabano mesto. А, 32-ზე ვარ, зма. 32-ზე ბაზარიარა, ლაშ, ნუ ამბობ ეგრე ნერვიულობ, ტო. მარჯვენა მხარეს უყურე, ლაშა. აი, აქ იყო ტიპი იყო, მე ვიყო ფარჩაკმე, აი, აქ იყო ტიპი. ჩვენ დაბლა. ახველებს ვიღაც, ბიჭო. ჩვენ დაბლა. თუ დამპაოში. ბიჭო, ბიჭო, დავიღე. ჯი яснат лаша ისვენებ ძმა წამოწოლილია ახლა მოკეცეთ ამას მე ჩემი საქმე იყო ძმა თქვენი ზურგი მეკონტროლებია ზონა მაგრად გავგიმართლა ტო ჯიჯი ტო ნაის ნაის საკაიფო ხელი დაიდო რა გინდა ტო თუ კარგად ხოცეთ არა ე ე მაგარი ტო. საულ ბიჭო, საულ. ესეც ესე ძმებს ვენაცვალე. Warzone, Warzone-იო. შემოგთავაზეთ Warzone-ით ან როგორი Warzone-ი, ტოპით. ტოპით. ჩვენი არის. იმენა ტოპით. Action-იც იყო? ასე რომ. კი, ძალიან მაგარი. ესეც ესე რა. ეხლა ვნახოთ როგორი გამოხმაურება თემები, ასე შემდეგ, ასე შემდეგ რა მოყვება. ეხლა PUBG Mobile-ს ვერ აჯობებს ძმებს ვენაცვალე. არა, მაგას როგორ არის, ვერა, შანსი არა. არა. მარა ნუ მაინც რა. ასე რომ დიდი მადლობა ბიჭებს, ლაშას და ტატოს, დიდი მადლობა მეგობრებო თქვენ ყურადღებისთვის. რა სიტყვით ბიჭებო, რა ხო კაი იყო? მშვენიერ, მშვენიერ. გადავიხდები კიდე, გადავიხდები. მოკლედ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე, ნახვამდის. დროებით. კარგად.